Greta Samabis საკათედრო ტაძართან არსებულმა სტამბამ მუშაობა დაიწყო პრეზიდენტის ქვეყნის კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი დეონედარესი ილია მეორე დაესწრო მოგვიანებით კი პატრიარქის სულიერი განვითარების ცენტრში ასამდე შვილმკვდალ დედა შეხვდა. უწმინდესმა შაოსან დედებს მიმართა და მათ შვილების სულების უკვდავ საყოფად ლოცვების გაძლიერებას თხოვა. შვილმკვდალ დედებს ძმის სიკვდილის ისტორია დღეს თავად პატრიარქმა უამბო. I'm going to go to the hospital.